გამარჯობა ჩემო მეგობრებო, დღეს მივდივარ ოკეანეში, ვემზადები ზღვაში სათევზაოდ. ოკეანეში ჩამოვედი ხალხო. აქედან ზღვის სანაპირო მართლაც ახლოსაა. ახლა ადგილობრივებისგან სატყუარა, ნავი და ჯოხი უნდა ვითხოვო. ეი, ჩემო ძმაო, როგორ არის საქმეები სოფელში? როგორც ხედავ, იგივე ძველი ამბავია. ხოდა, ჯიგო, ნავი მინდა, სატყუარა და ანკესი. ზღვაში გავდივარ. ტიფონა ლეგენდაა, ბიჭებო. ისეთ ამბებს ყვება ჭყუიდან გადაგიყვანთ. მითხრა ზღვაში არ შეხვიდე, იქ ურჩხული არისო. ბიჭო, იმენა გადარეულია, გეფიცები. იმენა ბელაია, გუში კინაღამ ნავი შემიჭამაო ზღვამო. აბა ვნახოთ რა გვაქვს აქ. ეს პატარა მზინავი ვინმე, ეგი მალულ კაშკაშა თევზებზია. ეს გეფი კარგი, აი, პირველი ჩაგდება. ნახოთ რა ამოვა. მეგობრებო, აქ რაც ხდება ვერ დაიჯერებთ. სახალისოა ზოგჯერ მოსაწყენიც, ესაა ტყის ცხოვრება. აი ეს ნაწილი, სწორედ ეს მიყვარს ყველაზე მეტად თევზაობაში. ხალხო, პირველი ნადავლია ოფიციალურად დავიწყეთ. ახლა უფრო დიდებს ველოდები. არა, ზუსტად იქ იყო. დავინახე. ეს რა არის? ამ არსებას უნდა მოუღო ბოლო, მეგობრებო. ვიცავ. დღეს ყველაფერი დასრულდება. პირველი ავაცილი არ აუშავს. მეორე მუარტყა. ვეღარ გამექცევი. რა ხდება? ეს რაღაც საგიჟეთია. გონი დაიღალა ბიჭებო. იმედია მოკვდა. და იმედია ჩემს ცოცხლად შეჭმას არ გეგმავს. თურმე ტრიფონა მართალი იყო. მოდი. მოდი. ტრიფონა! ტრიფონა! მოდი აქეთ. ძმაო, არ დაიჯერებ. ნახე რა ვიპოვე. დღეს მთელი სოფელი ზვიგენზე ვილხენთ. მზადება შეუდგეთ. ეს უპირველეს ყოვლისა ხსოვნისთვისაა. ამიერიდან ყოველი მოკლული მხეცისგან რაღაცას დავიტოვებ. მომზადება ყველაფერია, ჩატ. თუ მხეც პატივს ცემ. ნადიმი პატივს გცემს. მეგობრებო, ყველაზე მთავარია ზვიგენის კარგად გასუფთავებაზე და განსაკუთრებით ძვლებისგან. თუნდაც ერთი პატარა ძვალი შეიძლება სასიკვდილო აღმოჩნდეს. შემდეგი, მნიშვნელოვანია კარგად დაამარილოთ. თუ სწორად არ არის დამარილებული, ცეცხლსაც ვერ გაუძლებს და გემოსაც ვერ შეინარჩუნებს. ისევე მნიშვნელოვანია კარგი მარინადი. სწორედ ამას მოაქვს სიცოცხლე ნანადირევში. ეს არის მეგობრებო. ახლა ზვიგენი უფრო მეტი ხდება. ახლა ცეცხლს მივხედოთ, მეგობრებო. თავარი წესი არ გამოაშროთ ზედმეტად ზავე, თორემ თივის გემო ექნება. და ახლა ჩვენ ვემსახურებით. ცეცხლმა მას ძალა მისცა. ციტრუსი კი სიცოცხლეს აძლევს. აი მეგობრებო, ისიამოვნეთ, დაიმსახურეთ. იგრძენით ოკეანის გემო. იგრძენით გამარჯვების გემო. მეგობრებო, ასე გამოვიდა ერთი ველური სათევზაო მოგზაურობა. გონი საკმაოდ სოლიდური თავგადასავალი იყო. აით მეგობრებო, არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა, დაალაიქეთ ვიდეო და აღწერაში ნახეთ დონაციის ლინკი, რომ არხის განვითარებას დაეხმაროთ. მომავალ ვიდეომდე.